გამარჯობათ. ეხლა მე მინდა გაჩვენოთ თუ როგორ შეგიძლიათ თქვენ შექმნათ თქვენი კატალოგი. ანუ რას ნიშნავს ეს? ეხლა შევქმნით ასეთი ყუთი და გვინდა ამ ყუთის დამახსოვრება, ხო? აი ვარწვებით მარჯვენა ღილაკს. ვეუბნებით 30 მაკროს და აი აქ ვანიჭებთ რაიმე ნომერს 203-ს დავუშვათ და აქ სახელი მივანიჭოთ ამ ჩვენს ყუთს, კარადა და შუბლით დავუშვათ. შუბლით. ხო? 23, კი ბატონო, აი ესეთ სახელი მივანიჭოთ. აი აქ შეგვიძლია ნებისმიერ ადგილას დავამახსოვრებინოთ ეს, მაგრამ მე არ გირჩევთ, ჯობია რომ თქვენ ცალკე ქონდეთ ეს თქვენი კატალოგი. რასაც ქვია, მოვნიშნეთ აი ჩემი კატალოგი და ვეუბნები სახლანიც. ხო, კი ბატონო, ეს გამოვედით აქედან. შევდივართ ეხლა ისევ და ვნახოთ მოი კატალოგში რა გვაქვს და აი ნახეთ, გამოვიდა ჩვენი ყუთი. მოდი ეხლა ეს ყუთი გავაქროთ და რა ხდება? ჩვეულებრივ აი აქ დააწყებუნებთ და თქვენ მიიღებთ მინდორს და თქვენ ყუთს. მე მგონი სავსებით გასაგებია თუ როგორ უნდა შექმნათ თქვენი კატალოგი, მაგრამ ეხლა მინდა გაჩვენოთ თუ კი წაშლა მინდა აი ამის. თუ კი მინდა წაშლა, მაშინ ასეთ შემთხვევაში ვდგევარ აი აქ კარადაზე, დავაწყებუნე ამ კარადას 30 მაკროსში შევდივარ და გამომიტანა კარადა თავისი სახელით. აი აქ აქაც თავისი სახელით, აი ეს სახელი რაც ჩავწერეთ, ის სახელი შემოვიდა აქ, ხო? და მინდა ეხლა ეს წავშალო, ხო, ვეუბნებით უდალით. ანუ და კი ბატონო, yes. და ნახეთ, გაქრა ეს თავისი წარწერებით ყველაფრით, გამოვიდა და всё, ეს ჩვენი კარადა უკვე აღარ მაქვს. თუ კი აღარ მჭირდება ის და აღარ გამოვიყენებ არასოდეს და მინდა მისი წაშლა, ესეც შემთხვევაში შეგიძლიათ წაშალოთ. მე მგონი აქ ყველაფერი გასაგებია. და ამით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.